რაც უნდა მოხდეს ქვეყანაში, ყოველთვის უნდა იყოს ახალგაზრდების ყურადღების და ქმედების საგანი. ასეთ შეხვედრებს ჩვენ ვაწყობთ ყველა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში, კონგრესის შეხვედრები ბათუმში, ოზურგეთში, თიანაჭარაში, ეხლა გორში, ასევე ჩავატარეთ ასეთ შეხვედრებს რუსთავში, გარდაბნში და ყველა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში და ჩვენ გვინდა რომ საქართველოში არ იყოს ახალგაზრდა, რომლისთვისაც მნიშვნელოვანი არ არის ნახტება მის ქვეყანაში, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ქვეყანაში რეალური დემოკრატიული ცვლილებები, თუკი ახალგაზრდები არ არიან ჩართულები, თუკი ახალგაზრდებს არ არის გაცნობიერებული ეს. ჩვენი მიზანი არის, რომ ახალგაზრდებმა კარგად იცოდნენ, თუ რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად პოლიტიკური კულტურის განვითარებას, ამაღლებას, რა მნიშვნელობა აქვს დემოკრატიულ სახელმწიფოში არჩევნებს და რა მნიშვნელობა აქვს იმას, რომ მათი როლი იყოს, რაც შეიძლება მეტად გაზრდილი. ჩვენი მიზანია, რომ ახალგაზრდებმა ერთმანეთს არ ესროლონ ქვები და პირიქით ისინი დასნენ და სასაუბროდ მაგიდასთან ისაუბრონ, გამართონ დისკუსიები, გამართონ დიალოგი და აქედან გამომდინარე პოლიტიკური კულტურა იქნას ამაღლებული.